ესპანეთის ბომბარდირი ვინ არის? ესპანეთის ბომბარდირი, აქ მარტო ეს ადგილას ქონდა და აა დავიდ ვია? ხო, სწორია. მეორე, ისა რა ქვია, არგენტინაში 11 ნომერი, მე თუ სწორად იუვენტუსში რო თამაშობდა, არგენტინა იუვენტუსში რო თამაშობდა. გოლი რო გაიტანა მსოფლიო ჩემპიონატზე. დი. გოლი რო გაიტანა მსოფლიო ჩემპიონატზე. დი. კაი, გადავახტეთ, კაი, გადავახტეთ. ესე რო აკეთებს, ქართველი. აა, მიკალტაძე? ხო, ისა რა ქვია? ქართველი? ხო, ეგას გამოიცანი. ნახე, ის რა მასტერ ლიგის ჩვენთან რო თანამშრომელი ჩვენი დელეგატი მეკარე. და გიორგი წკვედიანი. ხო. რა ქვია, ასევე მეკარე რეალ მადრიდის. ეკლა? ციბო ხოცვა? ის ისა ფრანგი მელოტი ჩემპიონთა ლიგა მოიგო ჩელსისთან ერთად. ლებროვ. მსოფლიო ჩემპიონატიც მოიგო. დაბალი. მიდი ბონუს 30 წამს უმატებ. კაი, გადავახტეთ ამას. სიტის მოაგებინა პრემიერ ლიგა ბოლო წელს გოლი რო გაიტანა. აა, აგვერო? ხო. ვის იმედზეც ხარ მანჩესტერ იუნაიტედში? ვისი? ვის იმედზეც ხარ? ვის იმედზე ხარ მანჩესტერ იუნაიტედში? კაპიტანი, ხო. ბრუნო ფერნანდესი. ხო. მფრინავი ჰოლანდიელი ვინ არის? მფრინავი ჰოლანდიელი. თავი რო შიაგდო რო გაფრინდა. აა, რა ქვია ვან პერსი. და ყველაზე მაგარი მწვრთნელი. ჩემთვის ალექს ფერგუსონი.